დილავშვიდობის, როგორ ახართ? მე ასე წავედით ნიუ ჰოსპიტალში. გასკვეთიან გადავრჩებით თუ ასე დავრჩებით ილარიონ ილიკო ბრუციანით. თოთხმეტ წუთს ვიწერს. კარგით რო იქნება რომ მივალ. ძალიან მტკივა თვალი. ხოდა ისედაც ხო ბრუციანი ვიყავი და ეხლა ხო უფრო ბრუციანი ვარ. ხოდა არ ვიცი დღეს სინათლე ძალიან მტკენს და ეს რო გავიკეთო. მეტად უდევინახავ რამეს. ხედავ კი და დავერეკეთ. ესე იგი ჯერ ხო ისევე რომ ხედავ. მე ამ თვალში ვერ ხედავ. ეს ნომრიანი მზის სათვალეა, მაგრამ არ ვიცი რატო ჩავთვალე. მზე ძალიან მტკენს თვალს და დავაწექი საპირისპირო, ანუ მანქანები საიდან გამოდიან, იქ მოვინდო მე შესვლა. ნუ გადაირიდნენ, ჩაბჟირდნენ, სად მიდიხარ ასაკეთებ, უნდა ახვიდე ზადნით და იქით უნდა ჩამოხვიდე. ვა, ბიჭო, მე რო შარი არ დამემართო, სხვა შანსი არ არის. სახვად მაფაში გამოსაშვებიანო ვარ. წავედით. ვერვიტად ვეცექსავა ოფისი. ეხა გაიგე გამოეყვია სად არის შესასვლელი, გასასვლელი. გაგებაში არა ვარ. წავედით. მეყვარს ეს გზა. ვორთაჭალის აღმართები და დაღმართები. გასარეცხი და მასაწესრიგებელია. ეხა ჩვენ გვინდა მაღაზია. სახში მე ვარ მოგიყვებით. სხვა იყოს დასაკლავი. მე მეყვარს ასეთი სილამაზეებში გავლა. გული მინეთდება ხოლმე. ბენზინი რო არ მისხია მანქანაში ხო ხედავთ? რაფერც იმციმებს. Turn right onto Mateki Bridge. Head northwest on Svia Gamsakardia named Right Bank toward Bambus Rigi Street. Continue on Svia Gamsakardia named Right Bank for 1 kilometer. გაჩვენე ქალო უკვე სახში ვარ. საცხა გავიჭედ. გიждები ამ ხიდზე. რაღაცას რო მაგონებს. Micro la patrona. Off. Esa ყურები რომ აქ მიმაგრებული რა იცი რა შეგჭირდეს ხალი ხარ ხალი და ასე მაგ დაკიდებული წლებია. ძალიან ლამაზი ნაკსოვია, ძალიან დიდი ხნის წინანდელია, მაგრამ ყურზე არის ძალიან ლამაზი. მეცადეთ თუ შევეპოტინე, ანუ უფრო კლასიკური ესეთი ჯაჭვის პერანგივით არის, გორგასალს რო ეცოდა იღლიაში რო დაჭრეს. ხოდა
შესანახში უფრო ფუჭდება და აქ ინახება კარგად. ეს ბაიამ რო გამიკეთა ერთმა საყვარელმა ბიჭმა. ყველაფერი ზედკიდია ამ საწყალ მანქანაზე. ტვერი და ნაგავი ხო გიყვარდათ. დავწყნარდი ცოტა დამშვიდდი გამიარა. გადამიარა. კარგად დადიან ავტობუსის ზოლებში, მეც მინდა გადავიდე ვირბინო. მაღაზიაში მინდა შევიარო და წავიდეთ. გამოვცხადეთ სახში. გამოცხადებული ვარ. დამიბრუნა. აი ისე მინდა ეხა ეს მაპატიეთ. ჩემი მზის დამცავლოსვე სახეზე დილით კარგად დავიტანიანებ ხოლმე, რომ მამამ, მეგობრებმა მომიკითხეს რა ქენი, როგორ მიხვედი. ხანდახან მინდება ხოლმე, რომ ერთი კარგი ბრგე ქართველი ვაჟკაცი დადიოდეს აი აქ სადღაც. ოღონდ როგორ დადიოდეს, იცი, არ ყრიდეს და არ ანაგვიანებდეს, მიქონდეს ნაგავი, მიუყავდეს, სადაც დამჭირდება, მაძლევდეს ფულს. ხანდახან მჭირდება ხოლმე, იმიტომ რომ ძალიან გამიჭირდა დღეს ექიმთან მისვლა. რა ვარი პატარა თვალი მაქვს. ხო, ნუ რას ვიზავთ, არ დადის. ვერავარჩიე თავის დროზე, შევწდი არჩევანში. ასე გამოვიბრწყინებოდი, ფეხზე მეცვა ჯინსის კეტები, ეს გაბრანჭული ჩუსტიკები, რომელსაც დიორის ემბლემებია. ჩემო თანამშრომელმა მაჩუქა დიდი სიყვარულით და არასდროს არ მცმია ვერ ვიტან კაჭკაჭო რაღაცებს, ვერ ვიტან ვერაფერს, რასაც ზედმეტი მძივი სიბრჭყვიალე და რაღაცები აქვს, მაგრამ იმდენად გულით მაჩუქა, რომ ჩავით ჯერჯერობით შიგნით ბეწვი ვერ მოვთელე და სრიალე. ეს ვიკასუსო. იმედია კისერს არ მოვიტეხავ. ეხლა მე მოვშინაურდები, პირველ რიგში ხელებს დავიბან საავადმყოფოიანს. კევს გადავაგდებ. ყავა დავადგათ და ვნახოთ რა ვიყიდ. მაღაზიაში ახლა მეზისხება უკვე. რა გავაკეთო და მოგიყვებით რა მითხრა ექიმმა წევედი დევერიკო, ეხა გავიხატო ესენი. ეს ირინას გამოგზავნილი ქურთუკია, რომელიც ძალიან მიყვარს, ძალიან კარგად ვხმარობ. ესეც ირინას ნაჩუქარი მაისურია. ჩემი დის ნაჩუქარი ლის შარვალი, რომელიც ლუც აღარ არის. კალბუტკის ნასკი ჩემი ნაყიდია. ნაჩუქარი ჩუსტი. ხოთო. დილას ვიცინოდი, რომ გამოვაყი გარდაობდე რაღაც თბილად მინდოდა ჩამეცვა და ვიცი, არ არის არაფერი, ვინ წაიღო, სად წაიღო, არ ვიცი. აი მანდაც მომინდა, რომ ვიღაცა ბრგე მამაკაცი ყოფილიყოს გადავეკიდე ძალიან. პირდაპირ ჩაერიცხა ეგრევე 1-2000-3000 და ეთქვე წად ჩაიც, გაიბრანჭე, მოითბე გვერდები, ქონები, მაგრამ არ არის. დევერეკები შოპ მარინაში და გამოვიზმანები 200 ლარად. არ მინდა არავინ შენ შემოგევლე. კი წავედი და მოვედი, ის გზაში მომინდა, ეს მზე რომ ანათებდა, ისტერიკაში მაგდებდა. წავედი, ძალიან ჭუჭყენი ხელები მაქვს. მოვშინაურდი. ეს ჩასადები დავკარგე, არ ვიცი, ალბათ ნაგავს გავაყოლე. იმ დღეს რომ მოვალაგე, ვეღარ ვიტოვე. ნაგავში არ მიქიქია. იმედია გამოჩნდება. ბრუციანობის სათვალე ამარიღოთ.
დავაბრუნოთ მზის სათვალე თავის ადგილას, ალაგას, რომელიც ესოდენ მარგია. იანაირად მაგთმები. ასე. ეხლა რა თქვა ექიმმა? დამწვარი მაქვს, რქოვანა. წნევა თვალში ნორმალური მაქვს. არ დავბრმავდები, დაახლოებით 2 კვირაში გამივლის. 1 კვირაში კიდევ ვარ დაბარებული, თუ ვინმეს გაინტერესებთ, ლიკა გუჯობიძესთან ვიყავი, რომელიც მაგ კლინიკაში ერთ-ერთი წამყვანი თვალის სპეციალისტი, ოფთალმოლოგია. რა შევიცნეთ ორნაბჯი? უკვე აღარ შემიძლია თქვენს აკეთოთ, რომ გონია რომ მოვიტანე საჯანდაბაში წავიღე მომწერი. მოვითხოვე. რომ გონია რომ მოვიტანე, აღმოჩნდება რომ არ მაქვს და მე ერთ პარკში ვიხდი 42 ლარს. რა არის ეს? ვერ გავიგე. ზეთი, რომელიც ფასდათმობაში ღირდა 5 და რაღაცა 99. ფქვილი ძალიან ჭირდებოდა, იმიტომ რომ ნიკოლას ძალიან სუდად ჭამს და რამე თუ არ წავზილე ხოლმე. ყიდვა ძვირი მიჯდება, ეს ასე შევინახოთ. ეს იყო ფასდათმობაში 79 თეთრად და ერთმა მამაკაცმა დახვეწა და მეთქი გაგისინჯავ თქო და კიო მოგწონს გემრიელიაო და რა ვიცი აპყევი ამინდებს და წამოვიღე 3 ცალი. ყავა გამითავდა და ჯერჯერობით ესავიღე და დღეს თუ YouTube-ის ხელფასი ჩამერიცხა წესიერ ყავას ვიყიდე, ვიღირსებ. მე მიყვარს მარცვალი, რა მე რო ვქვა, ან კაფსულები აპარატის. ორი გუშინ ბორში გავაკეთე და ქათმის სალათი და მიირთვა ჩემო მხეცუნამ. ისე ყოლსარჭა. ღამე დაწერწეს შეახოლმე. თეოს ვლოგები მწერს, მომიკითხე საბერძნეთიდან. თეო დავასრულებ და გიპასუხებ. დაწერწის ხოლმე რაღაცა უნდა რომ ჭამეს და ყოველ საღამოს ვუკეთებ 1 ცალ ბროწეულს, 1 ვაშლს და 2 სტაფილოს კონტეინერში ვუმზადებ და ისე მივდივარ დასასვენებლად, დასაძინებლად. ხიფათა გოგო ხარო ჩემი არ იყოს. ხო და რაღაც ჭამა რომ უნდა ხოლმე. წამოვაყოლე. ეს უკვდავების წამალია ჩემთვის. არ ვიცი რამდენს ვჭამ. ასე ბატონო. ორნაბიჯში გაიჩითა. ჟოლოს მურაბა სულ ვეძებ ხოლმე. და გადავწყვეტა რომ დღეს გამესეირნა ბელორუსულ მაღაზიაში და აუცილებლად მეყიდა, იმიტომ რომ დაიწყო ლიმნის და ჟოლოს მოხმარების სეზონი. და იყო ფასდათმობით ბასასუნა მურაბები, ქართული მოსავალი, ძალიან საყვარელი შეფუთვით არის. ვნახოთ, აბა, ნუ ეხა 4 ლარად როცა შენ ვერ მოხუფავ. ნორმ ქართული მოსავალი 240 გრამი, ეკოლოგიურად სუფთა. ნახოთ. ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის რომ გქონდეს ხოლმე სახლში. ეს არის სიტკბოება, რომელიც აკრძალულია ჩვენ სახლში, მაგრამ შემომესყიდა, იმიტომ რომ
ხანდახან მინდა ხოლმე რა გავაკეთო. სუნიკას რო დავუჯერო, არ გამოდის თვითონ გარეთიც მუცნება და აი სამზარეულო ვიზომაზე ახომ არიცით. არც მე. მე არ მიყიდი არასდროს ტერამისუ აწერია. ნახოთ რა იქნება. მე სანამ დღეს რატომღაც საუზმა მინდა. ანუ შია რო გავეღვიძე. ისე არ მინდა ხოლმე. არ მშია ხოლმე. გუშინ მაგალითად 4 საათზე მქონდა პირველი კვება. ეხლა რატომღაც ჩინჩილ მაქვს და როცა მშია ტკბილს ვერ ვწამ. მარილიანი ჩხირები. მარილიანი ჩხირები. ფულიც ხო ჩადიდეს რო ვარდება. დაზიანებული მაგიდა გავაგზავნე. მოაკითხა კურიერმა და წაიღეს. როცა საკურიერო გადაუგზავნის აიმარტი დამიბრუნებს თანხას. ხოდა ველოდები რომ კარგი მაგიდა ვიყიდო. ნახევარი გადაგდებული მაქვს ზედა თავი. ნახევარი დატოვებული მაქვს. გადმოუპარგდით ჩვენ ალაგას. ქვილი თავის ადგილზე ცელოფნით რომ არაფერი დასვაროს. ეს ჟოლოს მურაბა. აი გავხსნათ და გონი ორი უნდა მეყიდო. მოგოებო, ისეთ პატარა ბავშვები ყავთ. და ვისაც გჯერათ რომ ჟოლოს მურაბა უებარია გაციებისთვის. გაიქეცით და იყიდათ 4 ლარი ღირს. 3.99 და ძალიან გემრიელია. შავ ჩაისთან ერთად და ისედაც უზომოთ კარგი რამეა. თან პატივისცემა ჩემგან თაფლის სახლს რომ შუშაში აწარმოე. ყველაფერი მიმზიდველად გამოიყურება და გემოც ძალიან კარგია. რამხელა რეკლამა გაგიკეთე თაფლის სახლი. კარგი. ახლა ჩვენ დავდგეთ ყავა. ჩვენი პროცესები ინჟერაში გავჭრათ მაინც არაფერი გდეს და სადმე დამეგნას არ არის ეს ყავა ჩემთვის გემრიელი რა გავაკეთო უბრალოდ სმადი ყავა აღარ მინდოდა და აი ასეთი ცოტა 6 ლარი რატო ღირს ერთი წუთით მოპატიეთ რაღაცას მიგზავნია უკაცრავად ისეთი ფანჯრები ჩამიგდეს რომ შეუძლებელი იყო ვერ გავაკეთებდით და თან ამიგრძალეს რამოდენიმე დღე მუშაობა და შესაბამისად
კითხვა-პასუხის რეჟიმი იყო და გაგეთიშეთ. ცოტა ბევრი წყალი მომივიდა, მინდა ბევრი ყავა. ძალიან მეძინება, დილით გამაღვიძა, მაღვიძარა. ნახოთ, როგორი იქნება უშაქრო. ზოგადად ამ ყავებს მაგრად უჭერთ. დღეს მინდოდა ბელორუსულ მაღაზიაში წასვლა. ჩუკას ვყიდულობ ხოლმე, რომელიც ძალიან მიყვარს. ბევრი რაოდენობას ხოლმე და რაღაცა ჭამბალახია ზღვის, რომელიც მე ძალიან მიყვარს. კიდევ ვნახე, რომ იყო რაღაც საინტერესო მურაბები. აღმაშენებელზე გაიხსნა რაღაც აზიური მაღაზია, იქაც მინდოდა შევა, მაგრამ გუშინ ასე ვიგეგმებოდი. დღეს მინდა რომ დავწვე აქ დივანზე და არ ავდგე. დავიწინო, დავისვენო, რამეს ვუყურო. წამლები მოქთოს ჩასაშვები. ზამთრის რაღაცები მაქვს ამასალაგებელი გასარეცხი. ნიკოლოზის ოთახი მაქვს დასალაგებელი. თქვენი შვილებიც ასე იქცევიან, ყველაფერს გიყრიან. არ ვიცი, ასე გონია რომ მონები ყავს სახლში. ისე იქცევა. არ შველის, არც მითითება, არც თხოვნა, გაიხდის, დააკდებს, გამოაგებს და ტოვებს. ხოლო შესავარდნი ვარ. ჩემ მეგობარი, ჩვენი გამომწერი მაია ჯიბუტი ხომ იცით? შუადღე ექიმთან არის ისიც ჩაწერილი და რა ვიცი, დავგიგმავთ თუ მოახერხებს მაიკო, სადღაც შევხვდებით. ხო და ესე რა. დავწობით ქოვიქათნები, მაგრამ ზუსტად ვიცი, რომ საწოლში ჩაუძვრები, ამოვიღებ დათასნაჩუქარ პალტოს თხელს, რომელიც უკვე საჭიროა. და ნიკას ოთახს დავალაგებ და გამოვყვები მერე. რაც მაუხრია ზამთრის ამოვიღო, რომ მოვიცვა ხოლმე, ქურთუკის დრო მოვიდა, სქების არა, მაგრამ კარგა გვარიანად ცივა. ჩვენი ყავაც მზადაა. არიდა. დამტვრის გემოგ წავიდეთ, აბა ამოვყარი, ახლა მე რა მაუხრე, იქ ვერ შეგიყვანთ ისეთი ამბავია, სანამ მე არ შევალ და არ დავალაგებთ. ამოვყარი, შევყაროთ საერცხს მანქანაში, იქამდე ყავა შეგრილდება იმ ტემპერატურამდე, მივა მე ცოტა გრილი ყავა მიყვარს და დავლიოთ.